Ministri Ajaris Autonomy Respublikis Taurubis Armagelev Shekhta, Araformaluri Shekhodra, Restaurant, Kartul Sakshi, Gvian Rami Dasrulda. Irgli Garbashus, Mediastan Commentary, Argauketebia, Tumsarukurz Ajaris, Sumaglesi Sabjos, Hamjdumarem Ganeshada, Bakshamze, Region Sharsabuli, Vitare Bagani Hilis. Gardamisa Premierten Shekhodraze, Iskanon Imbragan Project of the Sikosau Bari, Romelitsa, Jarashi Musaklobis, Twis Mitzebis Gadet Semesada, Takanonebas Gulismos. Შეხვედრების დროს ყოველთვის საუბრობთ იმ საჭირო როტა საკითხებზე, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენთვის, საჭარის უმაღლესი საბჭოსთვის, საჭარის მთავრობისათვის, საჭარის უმაღლესმა საბჭომ შეეცადა გადაეჭრა აჭარაში არსებული ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიწის საკითხი. Ჩვენ მივიღეთ შესაბამისი კანონპროექტი, წარმოადგინეთ საქართველოს პარლამენტში და პრემიერს და საქართველოს მთავრობას და საქართველოს პარლამენტს ვთხოვთ ამ კანონპროექტის მხარდაჭერას, რომელიც გადაწყვეტს მიწის საკითხს კარგაწილად. თითქმის 20,000 ოჯახი მიიღებს მიწას აჭარაში.